שם חדר, הוא רצון. ג'יינס מרוגר את הג'בוביס, אסץ דאו סחות. אבושהו, נעשית אותי סרסית, זה צ'ר תח פטרו, שירה דארו. איש איפה עוזרדות שאני שיירה, זה בולי צהלת. איזה לב. מכניזם בקרה, אז כבר מה בג'י? אני עוד מקסימות, מועז רומם, ראו כאילו אני. Canul ლიცელი შეოფასე და რაც თავარია ჩვენ შევთანხმდით რომ მნიშვნელოვანი პრიორიტეტები გვაქვს ამ წლისთვის რათა ჩვენი ჯარი და საზოგადოება კიდე უფრო დაუახლოვოთ ერთმანეთს სამხედრო საქმე მონდირი ეს ერთ-ერთი ყველაზე ღირსეული საქმეა და ის ადამიანები ვინც სამხედრო ფორმას და მონდირს ატარებენ საზოგადოებისგან განსაკუთრებულ დამოკიდებულებას იმსახურებენ სწორედ აი ამ საქმეს ავიყვანთ ჩვენ ჯარის მეგობართა საზოგადოებასთან ერთად დავამუშავებთ და ბუნებრივია ის პროექტები რომელზეც დღეს შევჯერდით წლის განმავლობაში იქნება განხორციელებული მე მეამაყება რომ საზოგადოების ესეთი თვალსაჩინო ადამიანები აი ესე ჩაერთვებიან ამ ჯარის მხარდაჭერის საქმეში გეგმებზე იყო ლაპარაკი რა უნდა გაკეთეთ ეს როგორ უნდა შევძლოთ ეს იქნება მატერიალური მეგობრული სულიერი ფსიქოლოგიური რაღაც გვერდში დგომა ამაზე იყო საუბარი და მე ფიქრობ ძალიან საინტერესო რაღაც გეგმები დაისახა რომელსაც ალბათ აუცილებლად განახორციელებთ და ჩვენ სახიობები მივიღებთ ამაში მონაწილეობას როგორც არტისტები და როგორც რაღაც მეგობრები რომლებიც გვერდში დაუდგებით ყოველთვის და მონამ ჩვენ ქართულ ჯარს